نامه خمره شد چه در رو توش نامه خمر سامودی گینزل Dazmir, kabul et, çek izle ya. Şu yedi yıl. چه نبوزرش شنیم کلیلی شن تنگام اوش ایسه یک ورموی دود مومن نتره بابولیک سی توس خلیمه چوکه شنگی واسو اکلسیدن ارگامودیس شن توی سلوت سلوبس ماما سول چوما دا ویچی سول شن زفیکروبس زالا اوپلبیز گامو دا ایمیز تویس روم اوریو پیغزم قارات ویدگه قولا پرزت آویدی شینس دا کارگه مگرم چیمس مطرفس قلاز گواند گوره بر دا چیمس اکمیز بولم دمیوی خوان چیم توی سولر دیا ارد شویلیم خوزده ارد زیریم اما شیط شن داگیم زگاوس داگیم زگاوس ات میدا چه میزم امیزگم بخوت زلین توخس چه خون بیسی ماما چه میزخوا نایری کاسی ძალიან გავამწარე მამაჩემ ძალიან ვასომ თავისი გზა იპოვა დიდი გზა მე კი მამასთან უნდა დარჩენილიყავი გვარი გამეგრძელებინა მაგრამ اخلاق ماما سول مرتوا دیدم هت میاد اوا چون انت شما ویسالت
ევა. რა ხარ ბიჭო? მაგრად შე. რა ვიარა მიშოსრა. ვახში. სადაა კარგი ამდენი ხარ? საქმეები მქონდა ძმაო. ვიც სახში არავინ არ არის? არ ვიცი ბიჭო, შემოვედი, კბილად გეძინა. აუ ცხელა აქ მაგრად. მომდე მე დაჯექი. მომედი. და ლევრამის. არა, რა სტაული. მართლა, მართლა. შენს გარეშე მე არ ვსვამ ძმაო. აბა მე ცოტა ხან ჩამოწერილი ვარ, მე მგონი რა. ეს უზი ვარ. ბუხართან, ან წევარ ლოგიში, ან წევარ ოთახში. არაფერი არ შეიძლება ვარ ესე რა. რას გადავრჩით ბიჭო? ნათია. მოხდა ის რაც უნდა მოხდარიყო რა. ისე აგარ შარში ხარ რა. შე როგორ ფიქრობ? წარმომიდგენია. ბიჭო. სულ მინდოდა მეთქვა რა. კოტესთან მიტყდება მაგრად რა. რა. რა და? იმ ჯიგარმა რომ მატყუებინა რაღაცეები კოტესთვის. თემოზე ამბობ. აჰა. ბიჭო, გადაეკიდე შენ ამ თემოს რა. რა სერჩი ვერ გავიგე. ერთგული ტიპი არა. კოტესთვის მითუმეტეს. ბიჭო, პრინციპში მართალია რა. მე რო კოტესთვის სიმართლე მეთქვა შემოაკვდებოდა დანელია რა. კი, ასეც არის. არა, ჯობია ჯერ არაფერი არ იცოდეს, კარგი? ну кай ра ну мисми м шейра шве вообще გამოხვედი ცოტა მდგომარეობით არ ვიცი მართლა არ ვიცი აბა ვინიც ეგეც არ ვიცი ო გამისკდა თავი ამდენი ფიქრით რა გაგისკდა უკვე ერთხელ თავი. რო შევარდი რემბოსავით, ბიჭო, მაგარი ბიჭივით რა გეკონა? სულელი ხარ რა, ცხელგულზე. მეც არ გინდა ხა ეგ ლაპარაკი. აბა რა უნდა გამეკეთებინა? რაც გასაკეთებელი იყო, ის გავაკეთე. აიცა რა. რა მოვიცა შენ რა სხვას იზამდი რამე ეს? ყოველ შემთხვევაში რაღაცა დავფიქრდებოდი მაინც რა. შეიძლება რა მაინტერესებს? ვინ და ამერიკა? რაღაცებს ვერ ხვდები შენ, ან ვინც შეუვარდა, იმან დაგირეკა ძმაო. ელენეს ვინც შეუვარდა, იმან დაგირეკა. კარგი. დაუშვათ, ვინც შეუვარდა, იმან დამირეკა. ესე იგი, ისინი მე მელოდებოდნენ, არა? გელოდებოდნენ ძმაო. გაგიჩალიჩეს. და პატარა ბავშვივით ადექი და მაგათ ანკეზნა მე წამოეგე შენც და არა, ვიფიქრე მაგაზეც. იცი რა. შენ არ იცი ეგ ამბავი რა, ადრე მოხდა რაღაცა. პატარა უსიამოვნება. ნუ თუ პატარა ქვია. და იმ ამბავშიც ეგ ნაბიჭვარი იყო გარეული. ეგ ერთი. მეორე ეს ამბავი. და რა მგონია ეს ყველაფერი შემთხვევით მოხდარიყო. გამიჩარჩეს. კიდე კაი რა, ალილუია რა, რო ხვდები რა. არა, პრინციპში მაგის ახსნა შეიძლება, რატომაც მოიქცა ესე, მაგრამ ვაფშე რა უნდა ბიჭო შენთან? აი რას გირჩეს ვაფშე შენ რა? რაღა რას მერჩეს გაგა რა. გაგიჟებულია კაცი. გაბომჟებული დადის, ყველაფერი რაც კი ქონდა წავართვით. აღარაფერი აღარ აქვს. ჩემს ირგვლივ სისხლი სულ რატომა? რაც უფრო მეტად მჭირდება გაძლიერება, მით უფრო მეტი სისხლის დაღვრა რატომ მიწევს? ვიცი, იმიტომ რომ სურა დანელიას სახელის გაგონებაზე ხო ყველა პატივს მცემდეს, ყველას უყვარდე.
წინამდვილეში კი ყველა სათითაოდ ვეზიზღებოდე. ჩემი ცოდვების გამო დაკარგე. Сул ორი ადამიანი დამჭირდა ამ ქვეყანაზე. Ორადორი ადამიანი. Мама ჩემი და ჩემი ძმა. ღმერთო. Ოღონდ აკაც წამართ. ჩემი ცოდვების გამო მაგათ ნუ წამართ. ღმერთო შენ მიშველი. ღმერთო შენ მიშველი. Арги, მაგრამ ამ ელენეს რაღაც ერჩოდა ვაფშე რა. ელენეს არ ერჩის არანაირად, უბრალოდ იცის რომ ჩემი სუსტი წერტილია რა. და ისიც იცოდა რომ ვერ მოვითმენდი. პატარა ნაბიჭვარია, გესმის? Ელენე ყოფილა ჩემთან. ვიცი. რა იცი? თვითონ მითხრა. რა გითხრა ბიჭო? ამერიკაში ემხდიო შენი ამბავი აინტერესებდა რა. როდის? აი საავადმყოფოში კონზე რომ მოხვედი რა. ნახე? კი. და აქამდე რატო არ მითხარ? არ უთხრავ, თვითონ მითხრა. რა გითხრა ბიჭო? აი დაწყრათი ბიჭო. შენთვის ესე აჯობებდა ძმაო და არც მე გითხარი და ელენემას მითხრა რომ არ უთხრავ რა სუშარშია ჩემი გულისთვის. როგორ არის? რავი რაღაცა ცოტა დათრგუნული კი მომეჩვენა და უნდა ვნახო რა. ვერ ახარ შენ კარგად, ხო იცი? რა უნდა ნახო ბიჭო? მარიამი ცოლად მოკყავს ამ გოგოს რაღაც აბნევ ძმაო. გაგა. აუ. ამდენ ფიქრში. რაღაცას მივხვდი ბიჭო. ძალიან ბევრს ფიქრობ შენ გეტყობა, რას მიხვდიობა? რაც ძალიან მნიშვნელოვანია. აქამდე არ იცოდი რა იყო შენთვის მნიშვნელოვანი? აქამდე მეგონა რომ ვიცოდი. ახლა? უნდა ვნახო. შენ ბიჭო ვერ ახარ კარგად მე მგონი რა. ცოტა აზრზე მოდი, დაწყნარდი, ეს დაალაგებ ტვინში აზრები. ეხა მაგის გაკეთება არ არის ძმაო საჭირო, მე თუ დამიჯერებ რა. ელენემ მითხრა თვითონ, მინდა რომ ლევან იყოს ბედნიერი. და შენს ბედნიერებას ელენე თვითონ რა ხედავს მარიამში ძმაო. მეტი რა გითხრა? მე რაში ვხედავ, არ გაინტერესებს გაგა?
ჯერ კიდევ აქ ხარ? Mhm. შენს ადგილას ჯერ არ დაგაბრუნეს? კოტემ შენთვის ვერ მოიცალა ხო? კოტე ჯერ რამდენიმე დღე ვერ გამოვა. ესე იგი ჯერ რამოდენიმე დღე ვერაფერს დავიწყებთ. Ну, რა თქმა უნდა. ხომ უნდა ვიყოთ კორექტულები. ჯერ კოტე დაგვიბრუნდეს და მერე აბა რა. ანუ მე მგონი ჩვენ შევთავაზეთ, რომ ეს უაზრო საყვედური შეწყდებოდა, არა? შენი აზრით ახლა ეს უაზრო საყვედურია? აბა რა არის? კარგი თემო. რაღაც გადაწყვეტილებები მივიღე. თუ საიდუმლო არ არის რა? საიდუმლო ნამდვილად არ არის. ყველაფერს გეტყვი. მაგრამ ჯერ შენ უნდა მიპასუხო რამოდენიმე კითხვაზე. გისმენ? ლევანი როგორ არის? აი ეგ რამ გაგახსენა ახლა? როგორ რამ გამახსენა? ლევანი სულ მახსოვს. ჰმმ. შენ არ იცი მე როგორ მიყვარს ლევანი? აბა აბა. აღარ ხარ პირდაპირ ლევანის სიყვარულით. ნამდვილად. ნამდვილად ესია. მის სანახავად სამოტყოფაშიც ვიყავი მისული. წვენი მიუტანე, ნატურალური, ვიტამინები დაახსავს. რას მელაპარაკები მართლა? ხო, მართლა რა, კოტე მარ გითხრა? არა. აი ხომ ხედავ? რას ხედავ? იყო დრო. როცა კოტეს არავით არის საიდუმლო არ ქონდა შენგან. არც ახლა აქვს. როგორ არა? მასთან რო პრეტენზიებით ვიყავი შესული, გითხრა? არ გითხრა. მანამდე ლევანის სანახავად ვიყავი საავადმყოფოში, არც ეს გითხრა. რასათქმელი იყო ახლა ეს? ხო, ნუ აბა რა, რასათქმელი იყო, რომ ლანა შეწუხდა და ლევანის სანახავად მივიდა საავადმყოფოში. თინა დეიდასაც არაფერი უთქვას? არ უთქვამს. რატომ ამოიჩემე სისულელეები ახლა? გული მკლივა, თემურ. ადამიანების უმადურობისგან ტკივა გული. არ გინდა რა ეს გულნატკენობა? რას დამჯდარ ხარ აქ და მეწუწუნები? ამ ბოლო დროს რაღაც ძალიან განერვიულებული მეჩვენები. ოჯახში ხომ არ გაქვს პრობლემები, თემურ? აი გოგო, არ არის შენი საქმე. აი ხომ ხედავ? მე შენზე ვდარდობ, შენ კიდე აი ესე უხეშად მპასუხობ. ამომივიდა ეს ყველაფერი. აი ამიტომაც ვარ გულნატკენი და საერთოდ სერიოზულად ვფიქრობ აქედან წასვლაზე. საიდან წასვლაზე? კორპორაციიდან. ადამიანად თქვენ აღარ მთვრით. იმ სულელმა და შტერმა სოფომ იცის ბევრად უფრო მეტი კორპორაციის ამბები ვიდრე მე. ჩემი პრეტენზიები არაფრით არ მიგაჩნიათ. ავადმყოფის მიმართ ინტერესი რო გამოვხატე, არც ეს არავის არ ახსოვს. ოჯახით რო დავინტერესდი, ეს ხო არ ახსოვს და არ ახსოვს ვერავინ ვერ დაინახა. თუ ასე მოგაბეზრე, თავი ავდგები და წავალ. სამნი ბრძანდები. შენ გონია თქვენს იქით გზა არ მაქვს? თუ ფიქრობ რომ გულხელ დაკრეფილი ბიჭი სანამ აქ დავიწყებდი მუშაობას, თანაც კოტე დამბირდა იმ შემთხვევაში რომ თუ მე დავაპირებ აქედან წასვლას, კარგ სამსახურს მიშოვის. ეგ მახსოვს. ისიც თუ გახსოვს რომ ეგ ამბავი ჩემგან გაიგეთ არა კოტესგან. კი როგორ არა. და ერთის მითხარი, ასე ადვილად დათმობ აკავრობას? შენ აქ ძალიან ბევრი საქმე გაქვს გაკეთებული ლანა. კარგია რომ გახსოვს. რა შეჭirdება ეს ყველაფერი? რა ყველაფერი? კარგი რა. რომ არ გიცნობ და დავიჭერებდი. კორპორატიულად გულანთებული ქალბატონი, ნაწყენი და იმედგაცრუებული. ვერ ხვდები რომ შეურაცხყოფა შეურაცხყოფაზე მაყენებ? შეურაცხყოფას? შენ საერთოდ შეიძლება ადამიანმა რამით შეურაცხყოფა მოგაყენოს? თემურ? რა იყო გეწყინებოს გო? იცი რა? ზოგჯერ ვფიქრობ რომ მოვა დრო და მწარედ განანებ ყველა იმ შეურაცხყოფას რაც შენ ჩემთვის მოგიყენები. Thank you.
Ho, me var. Dede khanri akh. Ara. Radis kitkhres chami amba. Tsoda khnis. Srapad mushaoben ara. Ra khteba giga. Ese me dim konda sheni bejo. Razı şev tahtlı tüydaş. Mama. Ramama, ramama. Harminda. Verga bige, verga bige, rast kuy gayme ore. Tavuy gala. Martıla. Tavuy gala da da sonu bir soğuk et. Sosa şu alı ben onu akı, ho? Da sasmanı bu da tuk et. Giga. Şen xum şen pirdeot amas agar gaigarebudi. Mompesrde. Xum qtkhove momexmare da qualafers zalyan male moomtavreb metki. Bicho, rato armazlev imis sashualebas, rom akedan male gagiqvan, ha? Qalshi amomevita es qualaferi. Mati guazro kanon. Bicho, momexmare da gagiqvan akedan shilo. Gagiqvan. Mama, ვეღარც გარეთ ვერ ხედავ ჩემ თავს. ვერ მიხვდი, მაგით რისი თქმა გინდა? ვერ მიხვდი? ყველაფერს კარგად მიხვდი. იცი რომ ყველაფერი დამთავრდა. არა, კარგია რომ მეუბნები ამას. სამომავლოდ მეცოდინება. სამომავლოდ გეცოდინება, რომ ცოტა ფრთხილად უნდა იყო. Ай мере момавалში კი შეიძლება რაღაცები დავივიწყო კიდევაც. თუ კი იქნება საერთოდ ეს მომავალი. და რატომ არ უნდა იყოს? კორპორაციიდან მივდივარ, ცხოვრებიდან კი არა. აა ესე იგი ჩვენ საქმეში რჩები. აბა შენ აგონია თემო რომ ეხლა წავალ და ამას ყველაფერს ესე მივატოვებ? არა, არ მგონია. კარგად გიცნობ. კარგია რომ ერთმანეთს ესე გადასარევად ვიცნობთ. ამიტომაც მე პატარა კორექტივები მაქვს შესატანი. Რა კორექტივები? ისე რა აქამდე მთელი ინიციატივა შენ დაგითმე. აი ეს ვიჯექი და გელოდებოდი როდის გააკეთებდი რამეს. მე გითხარი. რამდენიმე დღეში დავიწყებთ. ეგასაც იქნება. უბრალოდ ეხლა ცოტა სხვანაირად ვიმუშავებთ. სხვანაირად როგორ? ინიციატივას მე ამიღებ. მოიცა როგორ შენაიღებ. აი ასე საყვარელო. Ara, ეს იმას არ ნიშნავს, რომ შენ ახლა უნდა დაჯდე და მიყურო. თუმცა არც მანამდე შეგიწუხებია მაინც და მაინც თავი. მოცა შენ ახლა თავიდან იწყებ? Ara, არაფერს არ ვიწყებ, უბრალოდ გეუბნები, რომ აწი სხვანაირად ვიმუშავებთ. რაღაც გადაწყვეტილებებს მეც მივიღებ. შენ მეიღებ. და შენი ჭუით მე რა უნდა ვქნა? შენ ბრძანებებს უნდა ველოდო და მე შესაძრულებლად გავიქცე, თუ რა? Ara, ara. Არაფერი არ უნდა შეასრულო, შეხო ამას მაინც არ გააკეთებ. უბრალოდ გადაწყვეტილებას მე მივიღებ და შენ გაგიზიარებ ხოლმე. აა, ჩემთან შეათანხმებ. დიახ, შევათანხმებ. არა, უბრალოდ არაფერს არ შევათანხმებ. მე შენ გეტყვი და შენ თუ მოგინდება, ჩემთან ერთად იმოქმედებ, თუ არ მოგინდება, მაშინ მე მარტოც გადასარევად გავარცხმევ თავს. ესე იგი, მაინც შენ შენთვის და მე ჩემთვის, რა? თუ შენ ასე გინდა, კი ბატონო. მე ნამდვილად არ მინდა. უბრალოდ ვთვლი, რომ ზოგჯერ ჩვენ გადაწყვეტილებებს მე ვიღებ, მაგრამ შენ ამას არაფრად არ აკეთებ, ამიტომ მუშაობის სხვა რეჟიმზე გადავდივარ. ვერ ვიტყვი, რომ საუკეთესო რეჟიმია. Ну, სულ ურეჟიმობას ხომ ნამდვილად ჯობია. აი, ჩემი პირველი გადაწყვეტილების შესახებ უკვე მოგახსენე. ეგ კი მომახსენე, მაგრამ როგორ გონია თუ აქედან წახვალ? როგორ მიიღებ მონაწილეობას იმაში, რაც დავგეგმეთ? ჰა? შენი შეხო მაგჭირი. თანაც გარეთ ძალიან ბევრი საქმეა გასაკეთებელი. კარგი ბატონო. კარგი. კიდევ რამე ახალი გადაწყვეტილება ხომ არ გაქვს? მაქვს. აბა, აბა, მოღები. სურა დანელია. მაინც უნდა გავიხადო ჩემ მოკავშირედ. დანა, მე ხომ უკვე გითხარი. არა, შენ არ ხარ ვალდებული რომ ზურასთან ერთად იმუშაო. უბრალოდ არსებობს რაღაც საქმეები, რომელიც ზურასთან ერთად უნდა გავაკეთო. მაგალითად, კოტეს
საბოლოოდ განადგურების საქმე, ხო? რა მიხვედრილი ხარ თემურა? ანა, კარგად დაფიქრდი. არ არის ზურა დანელია სანდოკაცი. შენ ხარ? აბა, თუ არ მენდობი? კენდობი. ზურა დანელიასთან შედარებით ნამდვილად უფრო სანდო ხარ. უბრალოდ არსებობს რაღაც საქმეები, რომლებშიც ზურა უკეთ დამეხმარება ვიდრე შენ. კარგი, წავედი. მიდი, მიდი. შენ წადი. ალბათ გელოდებიან სახლში. ირმა როგორ არის? მადლობთ კარგად. კარგად უნდა იყოს. მომავალ როგორ მევინახულებ. არ არის საჭირო. მერე მეკითხები გუნატყენი რატომ ხარო? მომეკითხე მაინც. აუცილებლად. ბავშვს რა სარკმე? კოტეს? ხელი გამოშიშინა, ბიჭვარო. ყველაფერს წარმოვიდგენდი, მაგრამ აქ მე თუ დაგხვდებოდი არ გეკონა ხან? აუ ასე. მარიამ, მე და შენ მეგობრები არასოდეს ყოფილვართ. წესიერად არც კი ვიცნობთ ერთმანეთს. მაგრამ რა მაგრამ? მაგრამ ძალიან დიდი სიმპათიით ვარ შენს მიმართ განწყობილი. არ გინდა ლანა. გული მტკივა. გული მტკივა, რაცა ვხედავ. როგორ გატყუებენ. ის რასაც შენ განიცდი. მე უკვე განვიცადე. გატყუებენ? ხო, გატყუებენ. იცი რა, იყო დრო, როცა მე ძალიან ბედნიერი ვიყავი. მიყვარდა ცხოვრება, მშვენიერი მეჩვენებოდა. ხო, ძალიან მიყვარდა. მაგრამ მან მომატყუა, გამომიყენა და მიმატოვა. დროზე უნდა ამოიგდო თავიდან. თორე დარჩები მერე. ჩემსავით დაჩაგრული მარტო. ლანა, მე აქ შენს წარსულზე სალაპარაკოდ არ მოვსულვარ. რა ცუდი გოგო ყოფილხარ, მარიამ. მე შენს ვღელა, შენ კიდე ჩემი წარსული ფეხებზე კიდია. ლანა, კარგი, კარგი, დამშვიდი, ნუ ღელა. აქ სწორედ იმიტომ ვარ, რომ თვალები აგიხილა. ის კეთილის მსურველით შენ ხომ არიყავი? რომელი? აი რომ დამირეკა. ვერ ხვდები რა ზამელაპარაკები. იმ ანონიმურ ზარზე ერთი თვის წინ. ერთი თვის წინ? არა. ერთი თვის წინ ნამდვილად არაფერი ვიცოდი. დამიჯერე, მართლა არაფერი არ ვიცოდი. რომ ცოდნოდა, აუცილებლად შეგატყობინებდი. აი ხო ხედა, როგორც კი გავიგე, დაგირეკე. კარგი, მაშინ საქმეზე გადავიდეთ. დარწმუნებული ხარ, მზად ხარ? ხო. ეს არც ისეთი იული მოსასმელია. ვიცი. მარიამ. ლევან სხვა ქალი ყავს. ეთყობა უკვე დავამთავრეთ მუდაში. შენ რატომ? მე დავამთავრე. კაცი მეგონე. შენი არ ვიცი, მაგრამ მე სიკვდილს არასოდეს არ ამშინებე. იარაღში ერთი ტყვია ყოველთვის მედო და მიდევს. აი, ესეთი სიკვდილი შენ რომ აირჩი. არა კაცების ხვედრი. კაცურად სიკვდილსაც ცოდნა უნდა. წყვენს თუ ამდენი ვერ გასწავლე.
Ярси. Георги. Раки ასე გადაწყვიტე, შენი სურვილი ჩემთვის კანონია. მე შენთვის ძალიან ბევრჯერ მითხავს, რომ უშენოდ ჩემს ხოვებას აზრი არ აქვს. ეხლა შენ ორი ადამიანის სიცოცხლე კიდია კისერზე. შენი და ჩემი. Мама, мама сердце хоть так сказал. Фак, има за малему дезинформация в драконе. Вот опять вы цели нас. Мере. А когда она... Раша мицли. Шегидзли. Она шел, она шел в армию, мы туда... Ну, საშუალება, რომ დროზე გაგიყვანო აქეთა. Да, მერე გარეთ რა ვქნა. Гига. მე შენ კაცად გზერდი. ცხოვრებაში ყველაფერი ხდება. თავარია ზუსტად იცოდე რა გინდა და რატო. გამი ცოტა და ვაგვია. Арасодис არ არის გვიან სანამ ცოცხალი ხარ. Ça chien crédo. Qualaperi svanaerat mkone. Mas mkone qualaper shozle. Shozle shu. Shozle. Aksalien davebeni. E 5 tsutit mains ro shemakhodra. Да вела параку, ყველაფერს გავარკვევდი, მაგრამ აქ ამ შანსი არ არის. არის. კიდევ ერთხელ გთხოვ, გიგა. თუ ცოტა კიდევ იმედი გაქვს ჩემი Менде. Мама. Ты тисус пица вар ахарапс гавекан. Кига мама. Ну цамарт мне шен тавс ра. Ну мафикребинеф, ро ам схоробаши ткуилат вицхоре. Мапати мама. ერთის გარდა. მოდა ეგ ერთი დაივიწყე. ხო, გაი, მაშინ ორივე დავივიწყოთ. ისე იცოდე. მე მართლა მაქ ჩემ ტყვი. აუ, ვიცი. მაშინ წავედი. ელოდ. კელოდ. დარწმუნებული ხარ? ეს რომანი დიდი ხანია გრძელდება. დიდი ხანია? ხო. ჩამოსვლისთანავე გაიცნო ეს გოგო. მერე? მერე არაფერი. ესეთი ქალები ხომ იცით, დიდხანს არ ახვეწინებენ. მთელი ეს დრო ერთად იყვნენ? ესე იგი მატყუებდა. ხო, გატყუებდა. როცა ჩემთან იყო, მასთანაც იყო. როცა სიყვარულს მეფიცებოდა, იმასაც ეფიცებოდა. როცა მკოცნიდა, იმასაც კოცნიდა, მარია. მეცეც გეტყვი. ნიშნობის დღეს სწორედ მაგასთან იყო. ამ გოგოს გამოდაჭრეს ლევონი. მე ველოდებოდი ის კი ამ დროს იმ ქალთან იყო?
ხტომ ვანა. იმიტომ რომ ყველა კაცი ერთნაირი. ვინ არის ის გოგო? ელენე ახალაძე. ელენე ახალაძე.